შეხვალთ, ფასსაც იქ გაიგებთ, მისამართსაც და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ რამეებს აყიდულიან. ეგ მაღაზია ქვია შვის არმს, აი ეგეთი იარაღია. ანუ შვედეთის არმია. შვეიცარიის რა მე ვერ დავინახე რატო. ხო, არ ნახოთ რა მოყვება ბატონო დავით. რა პატარა ისაა პისტოლეტი რაღაც. პატარა ლულა აქვს ძალიან. აი ზუსტად რო შენი ზომაა. ხო, აი ნახე რა კარგად ჯდება. რა აბა? აი თითი რა კარგად ჯდება ყველაფერი. მაიცა რა, ჯერ მოიტანე კაცო, ნახოთ შიგნით რა არის და ძალიან მაგარია. აი ესეთია. ეს მოყვება გასაღები. აი როგორ დაიტენოს მანუალი და დააგდე, ხო? არა, იარაღი არ დავიგდე. როგორ უნდა დაიტენოს და ასე შემდეგ რა ეს არის ძალიან კარგი რომ ეს ყველაფერი მოყვება. აი ეს. კაი, მომეცი აქ. რა ქენი ეგ იარაღი, ა? არაფერი. კაი. მომე. მე ჩატევ. მაგარი იარაღია, რა. მე არა. აი ესეთი რაღაც.